ინფო ცხრის ზესტაფონის გადამღებ ჯგუფს მოთვალთვალე მანქანები დასდევენ ავტომობილიდან გადმოსული კამერითა მიკროფონით აღჭურვილი ორი ადამიანი ჟურნალისტ ეკეტერინე დუგლაძეს პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამდა. მათ აინტერესებდათ რამდენს უხდიან ინფო ცხრას ერთ სიუჟეტში და როგორია რეპორტიორის ოჯახური მდგომარეობა. ინფო ცხრის ზესტაფონის გადამღებმა ჯგუფმა მათი გახალისება გადაწყვიტა რამდენიმე საათი ქალაქში უცნობი ფანების ტორტეჟის თანხლებით მოძრაობის შემდეგ ინფო ცხრის მანქანა ქალაქის ცენტრში პოლიციის შენობასა და ნაციონალური მოძრაობის ოფისის წინ შეჩერდა. იმავე წუთს მოთვალთვალე ორივე მანქანა წინ ჩადგა და გადამღებ ჯგუფს კამერებით რამდენიმე ადამიანი მისცვიდა. ანუ აინტერესებს როგორც თქვენი პოლიტიკური ცხოვრება, როგორც თქვენი რა თქმა უნდა პირადი ცხოვრება და ყას მეუღლე და ერთი ვაჟიშვილი. ეს ვაჟიშვილი სად არის? და რა ურთიერთობა აქვს მასთან? ინფორმაცია გავრცელდა რომ ბავშვი თან შეიძლება და ამაზე რა თქვა? მიატოვეთ ბავშვი და ეს პირველი ბავშვი არ არის რომელიც მიბაწოვე, ეს უკვე მეექვსე ბავშვი რომელიც მიბაწოვე და ეს ჩემი ხოლმე. კაი, რატო ნერვიულობ? გეუნები სრულიად შვიდათ. სასაცილო ხარ თავიდან ბოლომდე. დამიჯერე რომ გეუნები აბსოლუტურად მარტავს რა. ლაკის წუფლების დამიფიქსირე. დამიჯერე რომ მართალს გეუნები და ამიტომ თუ გაითვალისწინა გამყოლაფერს თქვენ შეიძლება წაგადგეს რა. ზო ცოტა რა უნდა იმის გაგებას რამდენი შვილი და რამდენი ხო და მე ინფორმაცია რო ხარ არა მუშაობთ რა ეს აზრი არსებობს საზოგადოებაში და იქენა გამომდინარე დაგისვით თითოეული ჩეკით ხოლმე აიღერა ჩემს თქვენ აშკარად გეტყობათ თქვენ აშკარად გეტყობათ რომ ეგ არის სიმართლე შინაგანად გეტყობა იმიტომ რომ კანკალებს